თავი წყობიო. მოგესალმებით, ძირფას მომგავრებას არ შეკეთებს ისე დამოგო. ექვსე დღე ჩაგვივარდა. გიოს ეხა ციცხეა, ამიტომ ისეთ სახით მეყურებს, რომ ოქტოპუსი კი არ არაფერი არ უნდა ამჟამად. ოქტოპუსი 7 დღის ბოლო დღეა. საკმაოდ წარმატებული კვირეული გამოვიდა. იმას თუ არ ჩავთვლით, რომ ერთი გამომაზეთ, მაგრამ ეგ არაფერი იქნება. 7 ვიდეოს დადება ერთ კვირაში ერთულია. თუმცა როცა კვირაში ერთ ვიდეოს ვდებდით ხოლმე. ავატრო ვიყავით, თქვი ეგოგიო. ჯერ მე მქონდა სიცხე და ამიტომ ცოტა გადაიდო გადაღებები, მერე გიოს ქონდა. მერე გიოს ქონდა სიცხე და ეხაც აქ და ამიტომ ერთი ვიდეო ჩაგვივარდა. და ბოლო ვიდეოც, ნუ ეს ვიდეო არ მინდოდა, მაგრამ ნუ ეგრე გამოვიდა, რომ ხატიას ვიდეოს უნდა უყუროთ დღეს. ხო, ხატიამ ჩაწერა 1-2 კვირის წინ ეს ახალი კლიპი, მე მგონი. მე მგონი რა, ახალი კლიპი ჩაწერა. და ხალხი მეუბნებოდა, რომ ხალხი ერთი ორმა კაცმა მომწერა. ჩაწერეო იმაზე ვიდეო, რეაქციაო და კაი მეთქი ხა. ჩემი ხატიას კლიპს არ უნდა უყურო. და 1-2 კვირა არ მიყურებია კლიპისთვის და ეხა უყურებ თქვენთან ერთად live-ში. ახალი წელია თან ხო? ახალი წელია. ეს არ მიხდება ეს კუდი. თან ზარები აქვს. რა გინდათ ბავშვებო ახალ წელს? არა. ხატია წერეთელი ერთხელ ევროპაში, საახალ წლო. საახალ წლოა დაჟე. რატო ეცინებოდოთ ხა? ხო შეიძლება რომ გაგეცინა და თავიდან გადაიყო, არა? გაეცინა თან და იყიდეს. ფერარიეს, ფერარიეს. 6 უკვე 4. What? რა? თავიდან. ფარმეს მერ გავიგე. ანუ წესიერად დრო იმღეროს, არ შეიძლება ეს. წარმოიდგენია ეს კაცი რეებს ფიქრობდა. თავისთვის დგას და მივიდა ვიღაც ხატია. ვიღაც არ არის ხატია, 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 ამარ. მივარდა ხატი, ძეგლი კი არა. ძეგლი ვიტკი დგას. ესე ვინ დადის? აი ესე ვინ დადის? გიხდება? გიო ისეთ სახით მეყურებს. აი იყო გიო. ხო, მეც ვიტანჯები გიო. რითმები? დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ წერს ტექსტს, იმიტომ რომ რითმებში ვერ ვარ თვალთ კარგად. ამას არავინ არ დაუწერდა. არც ერთი რითმა არ შემთხვევითაც კი არ მოხვდა ერთმანეთს რა. რითმების დასასრული. დავივიწყებთ, დავიწყებთ. ახლოს მაინც იყო რა ეს. ახლა იმ მოდელთან რომ გადაიღო ეს ვიდეო. მოდელის ფონზე დაჩრდილა ახლა ეს მოდელი და კარიერა დაუნგრევს, კარიერას დაუნგრევს. როგორ შეიძლება ეს თირაღაც? ახალი წლის ღამედგება. ეს ტავარი გაწიეს მაღაზიიდან თუ? დავიხარე. თუ კი არ
Thinking Time. О. Инстаграмი აა, ხატია, არც ვიცოდი. Უნდა დააფოლოვ აუცილებლად. Опа, კლუბებში გაიჩითენ გოგოები. ყველა ბიჭს აყრის ახლა. ჩემი ხატია. Wow. ესე იგი, დასალევები იყიდეს, ამბიც მიცეს, რომ ვითომ შენ გვიყიდეო და მოგვეციო ესეო და ვიდეოსთვის კარგი იქნება, კარგად გამოჩნდება. ყველაფერს ხედავ. Ну, текст ძალიან ბევრია ნამუშევარი ეთყობა ეგრევე რა. ახალ წელს ისევ ერთად შევხვდებით ჩვენ. მე როგორი ხო? ისევ გავიხარებთ. გაგვითენდება ლამაზი დილა. აპატიებს აცილო ძიდაცელს და მათა დედა თუ შეიძლება ვიდეოს. ხო, საფრთხეს მართლა გავს ისე. მისამღერი განსაკუთრებით რა. ბაზარი ეგრე დაწერა, ბაზარი არა. სუფრაზე იყო სადღაც რა. და ვიღაცა სადღეგრძელო დაიწყო. ამას დაევასა და ჩაწერა დაიწყო. ანუ სადღეგრძელოში რითმა ხო არ არის ხომ ახლა ლექს თუ არ ამბობენ. ამასთანაც არ იყო რითმა. ყველაფერი ნათელია უკვე რა. გულაობთ. გულაობთ. რას გულაობთ? წინა კლიპები ჯობდა, მინდა ვთქვა რა. ეს როგორი კლიპი იყო, იცი? ბათუმში რომ მიდიან ხოლმე ინსტაგრამ გოგოები და სტორიზე რასაც დებენ ხოლმე, დაახლოებით ეგეთი ის იყო. სტორიზე რომ დებენ ხოლმე ყველაფერს და რო უხარიათ ყველაფერი. ეგეთი კლიპი იყო რა. უბრალოდ ამათ ოპერატორი დაძდევდა კიდე და ის მეორე გოგო ვინ იყო ვაფშე არ ვიცი. საინტერესოა ეგეც მომავალში იმედია უფრო კარგი ლაინებიც ექნება და შემოვა და შემოვა უფრო ხატიას კლიპებში, იმიტომ რომ ეს კამეო არ მომეწონა დიდად. სიმღერა ისეთი ასაკვიატებელი არ არის რა. როგორი წინები იყო. კაროჩე არ ვარგა რა. მაგრამ ჩემი ხატია მაინც კაია. ჩემი ხატიამ რაც არ უნდა გააკეთოს, ყველაფერი გამოსდის და ეს კლიპიც გიოც მეთანხმება. ხო. აი და გარდა მოხსნა. ხო, იმიტომ რომ კიდე უნდა მოусმინოთ, თავიდან ჩავხდო. ბიჭო, რაღაც რითმა მაინც რო იყოს, რითმით მაინც დაგამახსოვრდებოდა. მუსიკაც რაღაცა დგც დგცა. ტელეფონიც ქართულად აქვს დაყენებული. ქართულზე რატო აქ დაანამული? ჩემ ხატიას. მე მგონა ინგლისური იცოდა. TikTok-ში ეგა და გორის ციხე ხატიას კლიპს უყურეთ. ოქტოპუსის 7 დღე დამთავრდა ამით. გილოცავთ, ახალ წელს ისევ ერთად შევხვდებით და გავიღიმებთ. ოქტოპუსის 7 დღე დამთავრდა, გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაესწარით. 2020 წელი იქნება უკეთესი და უკეთესი ალბათ. და ყველაფერი იქნება კარგად. თუ მოგაწონათ ვიდეო, დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ჩვენი Facebook გვერდი, დააკავშირეთ Instagram-ზე. როგორც არის ხომ ყველაფერი, აღწერაშია ყველაფერი. ნახვამდის.